Amar jobă mego brebo compost o chem khelsi jaan so do ais bost neuli mar to tol me bhi se saput thati kene ben magas es mar to tol ma se saput thati kiara rigamo chinili mego brebo ege thia jam thelo bis thui sas saulia ya phi amara mara winar la para kops magis vitamine vze rashe uzlia magas cheni organism chi mego brebo imito ya phi ya Cola la paracops, avocadoze, blueberry, es motsui, strawberry, juir pasi, chilebze la paracops, coela. Jan magaria, jam tulobis twist. Bolom de ucure video, dges, orive compostoze, chueni jam tulobis twist, rasheiz leva magat, cargi, moitanot, vila paracops. Irvel riximego brevo, accedis indol sami carbinol. Romels. Შეუძლია ადამიანის ორგანიზმში კიბოს უჯრედების განადგურება 9%-ით ნაკლებად ჩანსია როცა ადამიანი ყოველდღიური თავისი რაციონში იგებს კომპოსტო არა მარტო ყოველდღიური საჭმელში მაგით კეთდება სხვადასხვა საჭმელები მეგობრებო მაგის Cuenis შეიძლება რო დალიო ეს კარბინოლი ყველა ესეთი ბოსტნეულში შედის რომელიც მუქი მწვანე ფორთოლი აქვს 9%-ით მეგობრებო შეიძლება სიამციროთ შანსი რომ მომავალში ადამიანს შეხვდე კიბო ხალბატონოებში უფრო ხშირად რომელიც არის ჯუჯუების კიბო საქართველოსი ძალიან დიდი პროცენტია ხალებში ძუძუების კიბოში. მეორე მეგობრებო, აქ არის ანთოკაინანი, რომელიც პიგმენტია. ეგეთი ბოსტნეულებში და ხილებში, რომელიც გადადის ლურჯი ან მწვანე, ლურჯი ან წითელფერში. ეს ნიფტირება რა შვება მეგობრებო. შექმნით ჩვენი ორგანიზმში ტუტე გარშემო. Tute garșemoș twist, sclis video cu gada viget, ramodeni mi-e dgistin. Tute garșemoș și megobrebo, kibos uzredevi, argan vitharvdeba. Tute garșemoși, beuri egeti, cronicoli, da, cardioli, cardiovasculuri, angulis, dava debi, argan vitharvdeba, da, aris ceni organism twist, ceni jam tolobis twist, zalian cargi. Suanet scargia, magram eget arari naklebat kard. Kide megobrebo ak shedis erti jgupi antioxidantis romel se jakian antiquanines. Antiquanines jgupis antioxidanti ari ari zilieri antioxidantit igive shedis romelis lurji citeli da egeti peris bosneulci shedis. Am țires oxiduri stres, ceni uzredevi, ceni cells, twinis, ceni uzredevi, romelic berdeva, cola adamiani berdeva, magram, roca adamiani igev, sakmarisi, antioxidante, bimegobrebo, im antioxidantis, migevis, shendegis, oxiduri stresi, daberis procesi, upro midis nela. Vidre ceulebriut. Romeli adamiani arigeps egeti antioxidante vi megobrebo. Imito chame da cuiama? Bostneuli. Bostneuli ai specifuri saheli rari? Bostneuli. Bostneuli ki cuiama ram composto. Chame composto auzilebulat megobrebo tkhveni koebashi. Egeti kargia. Mogindeba ahali celshits ro magi daje dado ragatsanaer. Tolma mains dadebs, maram სოცხლათაც უნდა დადო. Ამ ვიდეოს თქვენ თუ უყურებს ამ აიძე, პანდორა ქვია, ეს ადამიანი პარავს ჩემი ვიდეოები YouTube-დან და დევს სხვადასხვა ქსელებში. მეგობრებო, არადროს არ უყუროთ ეგეთი ადგილებში ვიდეო, თან ეგეთი ადამიანი თხოვს ფული ჩემი სახელით. მე არადროს არავის ფული არ მითხვია და არადროს ფული არ თხოვ. ლინკები უგზავნიან ადამიანს და თხოვს ფული. ამათ ეჯახიან ციფრული მათხოვრები. Ბეხძიმე ქალებს ხო
ყოველთვის ექიმი ნიშნავს ფოლიკულის მჟავა. აქ შედის ბუნებრივი ფოლიკულის მჟავა, მეგობრებო. ბექზინე ხალ ბატონებს ყოველთვის არის შეკრულების პრობლემა, მეგობრებო. ყოველდღე ჭამე რაღაცანაირად წვენი ან სოცხლად ან ბანკებში გაკეთებული თქვენი კარგი ბაქტერიების კუჭნაწლავებისთვისაც კარგია. არ იქნება შეკრულების პრობლემა ბექზიმეს დროს და ბავშვის ტვინი უფრო კარგად განვითარდება, იმიტომ ფოლიკულის მჟავა, მეგობრებო, ძვლები ბავშვის მარტო ტვინი კი არა, ძვლები თლიანი ბავშვის ზრდისთვის, რომელიც იზრდება დედის მუცელში, იმისთვისაც კარგია ეს ძალიან იაფი და სასარგებლო ბოსტნეული, მეგობრებო. ასაკის კენრო შედის ადამიანი. თვალის შეხვედრობა დაუგლდება. თვალები რო კარგად არ ქენდოს, ბუნტად რო ხედავს. აქ შედის, მეგობრებო, ბეტა კეროტინი, რომელიც არის ჩვენი თვალებისთვის საუკეთესო ნივთიერება, რომელიც ექმარება რო ადამიანი თვალი კაი ხანი, დიდი ხანი სიბერამდე იყო როგორ საჭიროა, რო გინახია ზოგი ადამიანი სათვალის გარეში ხედავს 80 წლის შეუძლია. ეგეთი ადამიანის კვებაში აუცილებლად იქნება, მეგობრებო, ეგეთი ბოსტნეულები ან იგებს დანამატის ფორმებით. აუცილებლად თქვენს თუ გინდა დიდი ხანი სათვალების გარეში ჭამე ეს ბოსტნეული კომპოსტო ყველაზე იაფია. მაგის შენახვა ადვილია, არ გაპუჩდება, ყველა სეზონზეც იყიდება. ადამიანი, ვისაც აქვს არბიწონის პრობლემა, მეგობრებო, აქ შედის დიდი ბოჭკოვანი საწმელია ეს, უჯრედების შედის მეტი, კალორია არის ცოტა, მაგის ჭამის მერე თქვენ არ მოგინდება სხვა ცომეული საწმელის ჭამა დიდი ხანი უფრო. რო დიდი ხანი რო არ შეჭამს სხვა საწმელი, წონასიც დაიკლებს ადამიანი. მეგობრებო, აქ კიდე შედის გლუტამაინი, რომელიც ანთების პროცესი ნებისმიერი ადგილზე სიამცირეთ. თქვენი კუჭნაწლავებისთვის კარგია, გვიძლის პრობლემებისაც აქვს. მაგ შეიძლება მაგის წვენი, ერთი ციხა წვენი ყოველდღე დალიო. მაგას ტოქსიკები მოიყვანს გარეთ. გადიდებული გვიძლივისაც აქვს, მეგობრებო. ალკოჰოლი გვიძლივისაც აქვს. ეხლა ახალი წელი მოდის, დალევს ბევრი ადამიანი, მე ვიცი, ბევრს დალევს. ახალი წლის მერე ეს დაგეხმარება, მეგობრებო, თქვენი გვიძლიდან ეს ტოქსიკურები, რომელიც ვინო, არაკის, ლუდის დალევის მერე დაგროვილი იქნება სავსე. კონდე მაგიდაზე, მეგობრებო, რაღაცანაირად მიიგებს ყოველდღიური რაციონში, მაგრად დაგეხმარება თქვენი ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. კარგად იკავი, ჯანმრთელად იკავი და ჯანმრთელი ადამიანი ყოველთვის ბედნიერია, მეგობრებო. და ეს ვიდეო უნდა გააზიარო აუცილებლად. გააზიარეთ ვიდეო, იყიდე კომპოსტო და ჭამე. კარგად.